Зустат Минда, мой тот хайли суплебизаган петиции чабаре без моменти да нетикуири ганлово беш гаак это с ганца деба. Ром дайцкас муша обас поела зема чамотулил ми мартуле бида гадатга шесаба миси набиджеби. Мот хоуне без практику лиган хорчие лебистус ми вечут матерти твое. Еще улебри, мот хоунари, но мне хайли супа, но он да гай толчен усимторо. Мати тауист кевили цари, се срамде надо двици мес. Тумати тауиски вилья. Конкретно ли матхана бирам дагу сахалот ромелист хезгаш на этот акции. Ага, тут не будет аги китат, мара. Амден это тут чи инга мичи се схвала переда. Максималу радгам катсдес тут схвали мокалаки смир сакатолош бина дробис уплебис мире бис цеси. Гам катсдес сакатолош мусакле обис мире басан дакавшире були регуляции би. Та ше саба ми саканом дебло муша обаши чаертос. Сазогадоебис წარმომადგენ ლებისგან დაკომპლექტებული სპეციალისტების ჯგუფი. Им შემთხვევაში თუ არ დააკმაყოფილებს ხელისუფლება თქვენს მოთხოვნებს, თქვენ თვითონ რადიკალურ ზომებს მიმართავდით. Რას გულისხმობთ, რა არის რადიკალური ზომები თქვენ? Რადიკალური ზომები არის სხვადასხვანაირი. Ჩვენ იმიტომ კი არა ვართ, რომ არ იქ ან ვინმეს დავემუქროთ არა, მაგრამ თუ გავხადეს აქედან გამომდინარე, კაცში უნდა ყურადღება და სრული იგნორი გაგვიწიეს, მაშინ ავიცი, ათასი იმას არ გულისხმობთ, რომ რაღაცა ჩალეწოს, არის ათასი წესები, ან შიმშილობას დავიწყებთ, ან გადავკეტავთ რაღაცას, არავითარ ყურადღება მივაქცევინოთ მართლა სისულხორცეულად საჭირ ბოროტო საკითხებზე დღეს ჩემი მამულისათვის და ჩემი ქალაქისათვის მთელი. Მაგას ვამბობ. Ავიცი, გვეყოს, მე მგონი, ყველაფერი რა სულიერ ჩეგნებაც ყველაფერი გვეყოს ჩემო ხელისუფალნო დიდი მადლობა. Კარგი, დიდი მადლობა კეთუნა. Მადლობას გადაგიხდი შენ ძალიან საინტერესო მუშაობისთვის. Სული ინფორმაცია ქონდა. Მოკლედ სანდრო თუ არ ცდები მოგვიანებით კიდევ ჩაგვერთვება. Ახლა კი სტუდიაში გადმოდივარ გიგა მაკარაშვილს ვაძლევ სიტყვას. Შემდეგ თქვენ ბატონო გურამ ნიკა და გია გაბრიჩიძე და შემდეგ გადავდივარ ისევ აუდიტორიასთან. ინგა რაღა მსმენელის ყველა ამაზე რეპლიკა შემიარა. Თუ კიდე ჩემი სიტყვაც მე და გორგე კადრი